უკვე მესამეთღია სოფელ განთიადის 33-მდე ოჯახსაც მილი წყალი არ მიეწოდება წყალმომარაგების შეწყვეტის შესახებ მიზეზები მოსახლეობისთვის უცნობია ადგილობრივთა განმარტებით აღნიშნული შესახებ მათ ინფორმაცია სოფლის გამგეობას არ მიუწოდებია როგორც აქ გვეუბნებიან წყლის შეწყვეტის შემდეგ განთიადში ჭაბურღილს და წვიმის წყალს იყენებენ არის ხალხი მაღლა სოფელში არის ხალხი მამ წყალზეა დამოკიდებული სამიზღეაო წყალი არ არის უდა არ ვიცი ახლა რამ დააზიანა Trubevi da ziam da tu da ze da mi mukme da aruici ma gas verget pe. Oh, de sami dreia matlara aruici ma gra. Mi se zi aruici. Pe am dini ojachi dar ce auzi colo tu iti. Ce am dini alam teli gora da mi se amen. Ai gora kia gagmat kades. Sofel Gantiadis მოსახლეობას დღემდე სასმელი წყალი გრაფიკით მიეწოდება. Წყალსაცავის დარაჯი საურ დოლძის თქმით 3 მილსადენიდან წყალს იმ მილში უშვებს, სადაც ამის საჭიროება. დღეისათვის სოფელ განთიადში წყალი იმ დასახლებას მიეწოდება, სადაც ერთ-ერთი გარდაცვლილის ოჯახი ცხოვრობს. დოლძის განცხადებით საფხულის პერიოდში წყლის დაბალი წნევა, ამიტომ მთლიანი სოფლის წყალმომარაგება ვერ ხერხდება. Მიზეზი იყო სატირალი იყო და ახლა წყალი მომემეც არ გამოდიოდა. Გამგეობაზე ვიზემ უნდა მეცნობი არ დიდი სატირალში უთხარი რომ ასე იქნება მეთქი მე უთხარი. Grafiki იქნება და კარგი მომითხრეთ ახლა. Იდეა რომ ადრესს მასე იყო გრაფიკი იყო მაგრამ ტირილი როცა არის ტირილს გინდა არ გინდა წყალი უნდა მისცე. Როცა სოფელში მიცვალებულია მოსახლეობის უმრავლესობის გადაწყვეტილებით წყალს მხოლოდ იმ დასახლებას ვაწვდით. Აცხადებს განთიადის რწმუნებული მარხაც ცხადაძე. Მისი განმარტებით მსგავს სიტუაციაში სოფლის გამგეობა გადაწყვეტილებას ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის გამგეობასთან შეთანხმების გარეშე ღებულობს. Ზაფხულის პერიოდში ნაკლებია წყალი წყლისაცავში და რიგრიგობით უშვებს, არის ქვედაგანთიადი და ზედაგანთიადი გაყოფილი და ერთ დღეს ქვედაგანთიადში უშვებს, მეორე დღეს ზედაგანთიადში. Მაგრამ ახლა ეს სამი დღე რო არისო, უფრო სწორად ორი დღე რო არისო წყალი, ზედაგანთიადში ქონდა ტირილი და ამ ტირილის გამო მოხდა ისე რომ ქვედაგანთიადს ვერ მივაწოდეთ. Საკითხზე ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის გამგეობაში აცხადებენ, რომ სოფელ განთიადში წყლის ახალი სათავე ნაგებობის რეაბილიტაცია იგეგმება, რაც წყალმომარაგების კუთხით შეზღუდვებს მოხსნის. გამგებლის მოადგილის ნოდარ ხალვაშის ინფორმაციით, აღნიშნულთან დაკავშირებით ახალი მოწვევის საკრებულო იმშელებს.